ბატონ ჩა. ა ბატონ ჩა, როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს ისე მინდა მოგმართოთ და ასევე რჩევაც მინდა კითხოთ. ა მე თქვენ ივნისში გამოგიგზავნეთ წერილი ისე როგორც საპროცედურო კომიტეტს და მთავარი შინაარსი ამ წერილის იყო საზედამხედველო საქმიანობა თავდაცვის კომიტეტი, სადაც ოპოზიცია არ მონაწილეობდა საზედამხედველო ვიზიტებში, რასაც პასუხი არ მიმიღია, თუმცა ამ წერილის შემდგომ ივნისიდან მოყოლებული არცერთ საზედამხედველო ვიზიტი აღარ შემდგა და ოპოზიციის მონაწილეობაც არ ყოფილა იქ. ამას მოყვა ასევე ის, რომ თავდაცვის კომიტეტის საგარეო ვიზიტები, რომელიც იმართება, იქნებოდა ეს მაისში და ივნისში, იქნებოდა ეს მათ შორის ახლახან საფრანგეთში. მე არ ვსაუბრობ კომიტეტის თავმჯდომარის ჩემს მიმართ შეურაცხყოფელ დისკრიმინაციულ განცხადებებზე, მანამდე პერიოდზე ვსაუბრობ. და აქაც გვაქვს მოცემულობა, როდესაც ვებგვერდებზე გამოქვეყნებული ინფორმაციით ოპოზიციის დეპუტატები არ მონაწილეობენ საკომიტეტო საგარეო ვიზიტებში, ისევე როგორც მოცემულობაში საზედამხედველო ვიზიტებში ოპოზიციის ჩართულობა არ არის, რასაც სიტყვაზე ვერ ვიტყვი, რომ ეს რაღაცა მასობრივი პრაქტიკა არის სხვა კომიტეტებთან მიმართებაში. მე დაყენებული საკითხი, რომ ბატონი ბერაია უნდა გადადგეს კომიტეტიდან გამომდინარე იქიდან რაც იყო, ამას არ ვხსნი, მაგრამ მოცემულობაში მე მინდა შევაკითხოთ თქვენ, როგორ უნდა უზრუნველყოთ ერთად ოპოზიციის ჩართულობა თავდაცვის უშრობის კომიტეტის საქმიანობაში, რომელიც გულისხმობს როგორც საზედამხედველო ვიზიტებში მონაწილეობას, ასევე საპარლამენტო დიპლომატიის განხორციელებას. თქვენ იცით, რომ სადეპუტატო საქმიანობის ხელშეშლა იშვება კანონით, ამ მოცემულობაში როდესაც ლაპარაკობთ დეპოლარიზაციაზე, როდესაც ლაპარაკობთ ზედამხედლობის გაუმჯობესებაზე, რომელიც მათ შორის უკვე ახალი 9 რეკომენდაციის ნაწილია, მე ფიქრობ, რომ თქვენ შეგიძლიათ გარკვეულწილად დაარეგულიროთ ის, რომ ოპოზიციის მონაწილეობა თავდაცვის კომიტეტში სრულფასოვნად იყოს განხორციელებული და არ ხდებოდეს ცალმხრივი ინფორმაციის, როგორც მიწოდება, ასევე მიღება. როდესაც კომიტეტის ვიზიტები მათ შორის საგარეო კუთხით იმართებოდა, მე თქვენ გახდით ლონდონში, მევლინებაში, მე მგონი თქვენ არ მოგისმენიათ რაიმე ტიპის ანტისახელმწიფოებრივ განცხადებები ჩემგან და ეს შესაძლებლობაა ყველა დეპუტატისთვის, როგორც ინფორმაციის მიწოდების პარტნიორებისთვის, ასევე ინფორმაციის მიღების და ამ მოცემულობაში, როდესაც ოპოზიციას ეს შესაძლებლობა ერთმევა და კომიტეტის თავმჯდომარის გადაწყვეტილებით ხდება ეს ყველაფერი და არა თქვენი, ამ შემთხვევაში დახმარებას გთხოვ თქვენ, ისევე როგორც როდესაც მათ შორის საუბარი არის კონფერენციებზე და მოწვევებზე, კონკრეტულად თავმჯდომარე ადგენს იმ ადამიანების ნუსხას, ვინ უნდა წავიდეს ამ ვიზიტებში და ამ შემთხვევაში შეზღუდვა ხდება ოპოზიციის დისკრიმინაციის ხარჯზე. მე არ მაქვს საუბარი კონკრეტულად ჩემთან დაკავშირებით, მე ვსაუბრობ სრულიად ოპოზიციური ჯგუფების წარმომადგენლებზე კომიტეტში. შესაბამისად თხოვნა მექნება, რომ ისე არ მოხდეს, როგორც ჩემ წერილზე უპასუხოდ მოხდა ამ შემთხვევაში რეაგირება, და კიდევ ერთი თხოვნა მექნება, მე თქვენ წერილი გამოგიგზავნით, სადაც გთხოვეთ, რომ ტატუნაშვილი 82-ის სიის ახსრულებაზე მთავრობის ანგარიში, რომელიც მთავრობის დადგენილებით არის პარლამენტისთვის გადმოგზავნილი, რომ გამიზიაროთ და აქაც შეგახსენებთ, რომ იქნება ეს ანგარიშები, თუ არსებობს ესეთი ანგარიშები, გაგვიზიაროთ დეპუტატებს, იმიტომ რომ ეს არის მთავრობის დადგენილებით ვალდებულება, რომ მთავრობამ გაუგზავნოს პარლამენტს ყოველწლიური ანგარიში 2018 წლიდან მოყოლებული, და მნიშვნელოვანია, რომ ზედამხედველობა გაუწიოთ მთავრობის საქმიანობას, მათ შორის ტატუნაშვილი 82-ის სიის ახსრულებასთან დაკავშირებით, და ძალიან დამავალებს, თუ მიპასუხოთ. დიდი მადლობა. მადლობა. რა შეეხება ბოლოს საკითხს, საორგანიზაციო დეპარტამენტს მე გადაუგზავნ იმისთვის, რომ ეს ინფორმაცია გამოვითხო. მე ხა პირდაპირ ეს ინფორმაცია არ მქონდა და რა თქმა უნდა ამ საკითხზე გიპასუხებთ, რა ინფორმაცია აქვს პარლამენტს. ხა გასაგებია, რომ ჩემ პირადი ესე თქვი ინფორმაცია პირადად მე ვერ მექნებოდა. რა შეეხება პირველ საკითხს ვიზიტებთან დაკავშირებით, პირველი მწერლს რა შეეხება, არა მე საჯაროთაც გიპასუხეთ ამასთან დაკავშირებით, მე მგონი ბიუროზე იყო ამაზე საუბარი და მათ შორის კომიტეტის თავმჯდომარემაც გიპასუხათ, კომიტეტის თავმჯდომარემაც იმ საკითხზე გიპასუხათ. ერთი, რაც შეეხება საზედამხედველო ფუნქციის განხორციელებას, საქართველოს კონსტიტუციით, პარლამენტის რეგლამენტით გაწერილი არის ის ინსტრუმენტები, რომელიც აქვს პარლამენტის წევს ამისთვის და გაქვს შესაძლებლობა სხვადასხვა ეს მეთოდი გამოიყენოთ. კომიტეტის რაღაც ვიზიტი, ესეთი მე არ მახსენდება, რომ რეგლამენტში მაინც და მაინც იყოს, მაგრამ კი ბატონო, მაგრამ ხო, ხა ვიზიტზეა. რა შეეხება მაშინ ივნისში, რაც ქონდათ კიდევ ერთხელ მაინც რომ კოლეგებსაც შევახსენოთ, კომიტეტის თავმჯდომარე ამაზე გაგცათ პასუხი კიდევაც, იქ სადაც იყო კომიტეტის ასე ვთქვათ ვიზიტი, იქ თუ არ ვცდები თქვენ ბრძანდებოდით და იყო ვიზიტი უმრავლესობის და ასეც იყო როგორც საპარლამენტო უმრავლესობის ვიზიტი, ის იყო საპარლამენტო უმრავლესობის ვიზიტი.
ყოველ შემთხვევაში როგორ ჩანს კი ბატონო ერთი და მეორე რაც შეეხება იქნება ეს ვიზიტი იქნება თუ იქნება განსაკუთრებით საგარეო ვიზიტსაც შეეხება დელეგაციის ხელმძღვანელი ადგენს დელეგაციას და ის მტკიცდება შემდეგ შემდეგ მტკიცდება აი ყველანაირი შერეული ჯგუფებიც არის ხოლმე მათ შორის თქვენ გაქვთ გარდა ამისა თქვენ გაქვთ საშუალება როგორც სხვადასხვა ასამბლეაში წევრი საქართველოსთან იქ მონაწილეობა მიიღოთ ამიტომ დელეგაციის ხელმძღვანელი რატო არის ეს მნიშვნელოვანი ამიტომ დელეგაცია დგება ყავს ხელმძღვანელი დელეგაცია წარმოადგენს საქართველოს პარლამენტს და საქართველოს პარლამენტის სახელით გამოდის ამიტომ რა თქმა უნდა ხელმძღვანელის სიტყვა გადამწყვეტია ამ ხრივ რომ როგორი კონფიგურაცია კონდეს გიპასუხე კონფიგურაცია კონდეს დელეგაციას რაც შეეხება ზოგადად თანამშრომლობით გარემოს რომელზეც თქვენ სავარაუდოდ ალბათ მიუთითებ ეს ორმხრივი მოძრაობის გზა არის და ზოგადად თანამშრომლობით გარემო რომ არსებობდეს ეს არის ერთ-ერთი მე ამაზე არა ორეთ რეგლამენტის არცერთ თქვენთან მიმართებაში რეგლამენტის არცერთი პუნქტი არცერთ მომენტში არ დარღვეულა არც ვიზიტის დროს იქნება თუ ასე შემდეგ არ დარღვეულა არც ერთი რეგლამენტის პუნქტი რაც შეეხება თანამშრომლობით ურთიერთობასთან დობით ურთიერთობას ნუ ეს ადამიანებს შორის ჩამოსაყალიბებული ურთიერთობა რაც შეეხება რეგლამენტის დარღვევას ამას რა თქმა უნდა ყურადღებას ვაქცევთ და თქვენს მიმართ რეგლამენტი არ დარღვეულა ასე რომ რა ვიცი მე რა გითხრათ დაამატეთ კი ბატონო მენურ ურთიერთობასთან დაკავშირებით ჩვენ აქ ყველა ვართ კოლეგები და ყველა წარმოადგენთ ხალხს ხო ხალხის მიერ არჩეული დეპუტატები ვართ ჩვენ არ გვევალება რომ მაინცამაინც ყველას ერთმანეთი გვიყვარდეს მაგრამ ამის მიუხედავად ყველა უნდა შევძლოთ ერთად მუშაობა მე ვცდილობ რომ ეს ერთად მუშაობა შევძლოთ მიუხედავად იმისა რომ პირადი სიმპათია მაქვს თუ არა რომელიმე თაგან და ეს არის ჩვენი ვალდებულება ბატონო შალვა ამიტომ მე კი არ ჩივი ვარ კონკრეტულად ბატონ ბერაიასთან დაკავშირებით მე გთხოვთ რომ თქვენ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე უზრუნველყოთ ოპოზიციის ჩართულობა არა თეონ აკუბარდიასი ცალკე ოპოზიციის ჩართულობა და მე თუ პირადი ურთიერთობები ვერ ავაწყე ბატონ ბერაიასთან ეს არ ნიშნავს იმას რომ ოპოზიციის ჩართულობა უნდა იყოს გამორიცხული ამ კომიტეტიდან ჩვენ ვლაპარაკობთ თავდაცვის და უშრობის კომიტეტზე სადაც თანხმობა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენი თავდაცვის და უსაფრთხოებისთვის ამიტომ თუ ეს პრობლემა არ დგას სხვა კომიტეტებში და დგას ამ კომიტეტში ესე იგი თავმჯდომარე ვერ ახერხებს კომუნიკაციას ოპოზიციონერ კოლეგებთან ისე რომ თანხმობა შესრულდეს და ამ მოცემულობაში მე გთხოვთ რომ პირადი ურთიერთობებით არავაგოთ ჩვენი სამუშაო პრინციპი მე შეიძლება მიყვარდეს ან არ მიყვარდეს რომელიმე დეპუტატი მაგრამ ეს არ უნდა უშლიდეს ხელს ჩვენი სამუშაო პროცესის გარემოს შექმნას და ამიტომ მე გთხოვდით რომ სამუშაო გარემოს შექმნით პარლამენტში თანამონაწილეობის პრინციპით და ერთპარტიული ვიზიტები თუ გაგრძელდება ეს ნიშნავს რომ ჩვენ არანაირი კონსენსუსის შესაძლებლობა აქ არ გვექნება და თუ ეს ერთი წელი ესე გაგრძელდება ესეც უნდა ვიცოდეთ მეტი არაფერი ახ გარბიც თქვენ კიდე ერთხელ მე არ მიგულისხმი არანაირად პირადი ურთიერთობები ურთიერთობები არის პროფესიონალური ურთიერთობები ამას გულისხმობ მე ოდესაც არის თანამშრომლობით ურთიერთობაში პროფესიონალურ ურთიერთობებს გულისხმობ უბრალოდ ხოლმე პირად ურთიერთობები არავის არ მოეთხოვა როგორც თქვენ მზანეთ მაგრამ კიდე ერთხელ ხას უსვამ რა შეეხება რეგლამენტის მოთხოვნას თქვენს მიმართ არც ერთ მომენტში არც ერთი რეგლამენტის არც ერთი პუნქტი არ დარღვეულა ამას არც ერთი რეგლამენტის არც ერთი პუნქტი არ დარღვეულა არც ოპოზიციას ხმით უმეტეს ოპოზიციის სახელით როგორ ლაპარაკობთ დელეგაციებში ან ჩემთანაც არის ოპოზიცია ამიტომ მოგლეთ ეხლა შევედით ზედმეტ საკითხებში არა არ გვინდა კარგით გთხოვთ ბატონ შალვა ეს თავდაცვის კოდექსი